პირველ გებრაში აქამდე რასაც ვაკეთებდით, შეიძლება ტოვებ და იმის თაბეშტილებას, რომ მოიცა კაცო, ხა ეს შემოulitი გზარად მინდა, ანუ ისადაც ხომ ვიცი როგორ უნდა ამოხსნა ასეთი ამოცანები. და ეგ სიმართლეა, კი ბატონო. მაგრამ საქმე ის არის, რომ როცა ვსწავლობთ რაღაცა შემოulit გზას, და მარტივ მაგალითებზე ვარჩევთ ამ შემოulit გზას, ეს ემსახულება სიმდრულში იმას, რომ მარტივად ჩვენთვის ნაცნობ მაგალითებზე ვისწავლოთ, უფრო ზოგადი მეთოდები რაღაცების ამოხსნის. რაც მომავალში უფრო რთულად მოცანებს, უფრო მარტივად ამოგვახსნევინებს ვიდრე ჩვენთვის აქამდე ნაცნობი მეთოდები. ამიტომ ახლა ზუსტად ეგ ხდება ჯერჯერობით და დღესაც, კი არა და ამ ამ ვიდეოში ზუსტად მსკავს რაღაცას გავარჩეოთ. ალბათ გაჩნდება მსკავსი კითხვები, მაგრამ აი ნელ-ნელა ვიდეოს ბოლოსთვის ალბათ მივხვდ უკვე ისეთ მაგალითამდე, რომელსაც აქამდე არსებული ცოდნით რთულად თუ ამოხსნიდით და ამ ვიდეოში მიღებული ცოდნა ძალიან მარტივად ამოგვახსნევინებს. მოდი დავიწყოთ ვ-vector-ით. არdogowi zdegois khome tauze ga uketots vektoris nishani. Mi khwadaud imisam rom vektorobze saubropt da vitit rom vektorobze saubropt. Sheizlobva ubrawoda esa zerelod movekidot, magram ar aris stori. Chobia chamo viqalbot magis kultura qavots itomrom an rotsa gamotsdas daaerts. An sheizlobva ubrawoda ragats nashromze mushaobts. Tu tauze vektoris nishani ara aks tsvlatdamros vektors tarmadgen, sheizlobva viqatsa daabnios ta ig martse kargia. Esegi, aviqot vektori 21, romelits mimartuli aris ai ese. ესა ჩვენი ვექტორი 21 და ეხლა ჩნდება ასეთი კითხვა. რა წარმოადგენს აი ეს სიმრავლე, რომ ავიღო განმარტო ამ ვექტორის მეშვეობით სიმრავლე C გამრავლებული V ვექტორზე, სადაც C ეკუთვნის ნამდვილ რიცხვთა სიმრავლეს. რა შეიძლება მომება, აი ეს სიმრავლე მოდი მოვიფიქროთ. ну и раз опять матрице ввести вот вот так вот. Вот как ავიღოთ ორჯერ ვ-вектор. ორჯერ ვ. Ну, გავумრავловოთ моды 2-ზე, это იქნება 4 2. Да визуально рад იქნება, это 2-ის 4-თ მარჯვნივ, 2-ის ზემოთ, оно с датгац ай აქ იქნება. Боло, с датгац كده резултат მანд. Оно айეს იქნება 2-ზე გამრავლებული საწқиסי ვ-веکتორი. Моды наход, ра мохтеба რომ გავумრავловოთ, вот так -2-ზე. -2-ზე თუ გავამბრავლე f. მივიღებ პრინციპში იგივე რიცხვებს უბრალოდ მინუსნიშნით. და მივიღებ r-ს. ანუ საპირისპირო მხარეს წამოსულ იგივენაირი ვექტორს, ხო, იგივე სიგრძის, იგივე წრფეზე მდებარეს. მართლა რომ დაუკვირდეთ, აი ეს ყოლა ვექტორი მდებარობს ერთ წრფეზე, ერთსა და იმავე წრფეზე. ცოტა რთულია ხოლმე ზეგერ ესეcargar გაკეთება წრფეების. რაღაც ასე. და მეორე მხარესაც დაახლობით აი ასე. ესე იგი, ეს ვექტორები არიან კოლინეარულები, რაც ნიშნავს, რომ ერთ წრფეზე მდებარეობენ. მაგრამ უფრო საინტერესო ის არის, რომ ამ წრფეზე არსებული ნებისმიერი წერტილი შეიძლება განვსაზღვროთ თუ ყველა ვექტორს დავხატავ სათავედან. ანუ სტანდარტული ნახაზი თუ გავაკეთე, სტანდარტული პოზიციონირება თუ გამოვიყენე, რაც ნიშნავს, რომ ვექტორი სათავიდან დაიწყე, მაშინ შეიძლება ამ წრფეზე არსებული ყველა წერტილი განუსაზღვრან მოაჩვენო ასე თქვა ვექტორით. აი, მაგალითისთვის შემიძლია ავდგე და 1.5-ზე გამომრავლო V, რომელიც მომცემს 3 და 1.9-ს, რომელიც სადღაც აი აქ შუაში აღმოჩნდება, ხო? აი, სადღაც აი აქამდე მოვა. ან შემიძლია გამომრავლო, რა ვიცი, თუნდაც 0.01-ზე, ხო? და მაშინ მქნე რა რაღაცა ძალიან პატარა ვექტორი რომელიც ამ ახლო წერტილს დაიჭერს ან -0.010 რომელიც ისევ ძალიან ახლო, ოღონდ უარყოფით მნიშვნელობას მიიღებს, ხო? ანუ რასაც ეხლა ვუმიზნებ მე ამitharis-ის, რომ თელი წფე შემიძლია დავფარო ასეთი ვექტორებით. და თუ წარმოვიდგენ რომ ვარ ჩვეულებრივად სტანდარტულად error-ში და ეს არის ჩემი რაღაც ერთი ნებისმიერი მდებარეობის ვექტორი, ვექტორი, position vector-საც უსახით, ხო? макс ак рама აქვს რეალურად აღებული. უბრალოდ აღებული მაქვს სივრცე, ანუ უბრალოდ სიმრავლე სივრცეა რა ამストーリー აქ. ა კოლინეარული ვექტორების, ესე იგი, კოლინეარული ვექტორების სიმრავლე. ანუ კოლინეარული ნიშნავს ერთ წრფეზე მდებარეს. მარტივად თუ გინდათ ამის დამახსოვრება, სიტყვა კოლინეარულის ეს არის collinear это коарис шетанхმებულად ერთობლივა და არა თქვა კოლაბორაცია ხო ასე შემდეგ და ლინეარ უბრალოდ წრფივია ერთ წრფეზე მდებარას ნიშნავს კოლინეარულე ესე იგი კოლინეარული ვექტორების სიმრავლეს წარმოადგენს ეს რომელიც წარმოქმნილია ვიზუალურად აი ამ წრფეით ანუ მთლიანად ეს წრפה ამ წრფის ტიტული წერტილი შეესაბამება აი ამ სიმრავლეს რაღაცა ელემენტს სადაც ც არის უბრალოდ ნამდვილი რიცხვი შედა შევერცხულა რაღაცა მეაქციეთ რომ აქ ერი რომ მიწერია, ამასთან არაფერ კავშირში არ არის. უბრალოდ ამით ვამბობთ რომ ცე მინდა რომ ნამდვილი რიცხვი იყოს, ანუ მრავლდება ა კონექტორის კომპონენტებს, რამდენი ვექტორიც არ უნდა კონდეს. ასე რომ ესენი ერთმანეთთან არ დააკავშიროთ, ეს ცალკე მოთხოვნა არის ცესთვის, რომ აი თუ შეიძლება ამ სიმბოლეს მიეკუთვნებოდე. კარგი, ეხლა მჭდება ესეთი საინტერესო კითხვა. თქვათ მაქს ვექტორი ვექტორი x რაღაცა რომელიც არის 4 2 ეს იგი, მოდის აი აქ. ეს არის x ვექტორი. და მაქვს ასეთი კითხვა, რა იქნება იმ წრფის, ანუ იმ წრფეს როგორ განვსაზღვრო, რომელიც აი ამ წერტილზე გაივლის, ანუ x ვექტორის სტანდარტული პოზიციონირებით დახატული x ვექტორიან სათავედან დახატული, სადაც დაბოლოდება მაგ წერტილზე რომ გაივაროს და თან იყოს აი ამ წრფეს პარალელური, ანუ რაღაცაა ისეთი რომ იყოს. დაახლოებით, მიახლოებით დახატავ პარალელურ წრფეს. როუნი ხა იმას კი არ გულისხმობს ეს კითხვა რომ მოდი ახლა მოიფიქრე რამე სხვა ვექტორი რომელსაც აქ დახატავ და მაგით განსაწყო მოწეს არა უკვე რაც გაქვს магит როგორ განსაზღვრო აი ამ წრფეს ან სიმდრეს ეს უკერაც გაქვს ცოტა араზუსტინა თქო მე რეალურად რაცი გულისხმება არის რომ აი სათავეში დახატული ვექტორებით როგორ შეიძლება განსაზღვრო ара სათავეში გამავალი წრფე რომელიც ნუ პარალელურია ამ შემთხვევაში შენთვის ნაცნობი წრფეს უკვე ხო იმიტომ რომ ვექტორი აქვს მაგის შესაბამის მოდი და უკვირდეთ რა შეგვიძლია ვქნათ აქ აი მარტივად რომ მოვიღოთ ისე საწისი ვექტორი რითაც დავიწყეთ ხო აქ აი ეს ვექტორი ვ აქედან რომ მოვხვდე აი ამ თეტრ წრფეზე ჩემეთია უბრალოდ x დაუმატო, ხო, ამას. x-ი რასაკეთებს? მიდი ხარ 4-ით მარჯვნივ. და მიდი ხარ, ой, ხოთა შორის ეს. პირქით გამოვიდა. ეს წერტილი მიდოდა 42 და მარქვი 24 უნდა იყოს. ჩემი შეშალო. მივაქციოთ ყურადღება ხოლმე. მაგასაც ეხა მე მე მივქარა, ესე იგი 2 და 4. ანუ ხოთაა შეიძლება ეხა 42 დავხატო, მაგრამ უკვე რადგან არის დახატული რაღატომ ვიცვალოთ, ხო, მაგაზე და გადავხატო ყველაფერი. 24 იყოს ჩვენი x. ესე <-y> იგი <x -y> თუ მითხარ რომ მოხვდე ამ თეთრ წრფეზე, x-ის დახმარებით შეიძლება ეგ უქნა, იმიტომ რომ x 2-ით მარჯვნივ 4 ძემოთ აგიყვანს, ანუ ამ წერტილიდან თუ დავიწყე, აი ამ ჩემთვის დაინტერესებული ვექტ, ჩემთვის საინტერესო ვექტორის ბოლოდან თუ დავიწყე, ჩვეულებრივად 2-ით მარჯვნივ და 4 ძემოთ ზუსტად მოხვდები ამ წრფეზე. და სინამდვილეში ეგრე იქნება ნებისმიერი ვექტორისთვის, რომელსაც აი ამ ცისფერ წრფეზე ავირჩეო. ანუ მე მაგალითად მაგალითად ავიღოთ აი -2-ზე გამრავლებული ვერსია, ხო? მოდი ჩავწეროთ, როგორ მოვხდებით როგორ მოვხდებით აი ამ -2-დან, ანუ აი ამ აი ამ კონკრეტული ვექტორიდან z-წრეზე. ეს ვექტორი, როგორც ვნახეთ, არის -2 ჯერ ვე, -2 გამრავლებული ვე-ზე და x-ი უნდა დავუმატო, ხო? ესე იგი, ამას +x. ახლა აი ეს გამოსახულება. შესაბამება რაღაც random-ს რა ვიცი, 2, 1 2 3 4, ხო? აი აქ. აი ამ წერტილს იგი ამ წერტილში შესაძლებება ეს გამოსახულება. ახლა ეს არის ჩაწერილი გამოსახულება, რომელიც ერთი კონკრეტული ვექტორის მიშვეობით ერთ კონკრეტულ წერტილს განმასაზღვრენს ზედა წრფის. მაგრამ მე ხომ ვიცი რომ შემიძლია ერთი ვექტორი თუ მაქვს დაჭერილი, მე რე აdoctype-დან მთლიანად განვაზ როგორგადო. ამიტომ მოდი გავაკეთოთ ესეთი რაღაც. ავიღოთ L ანუ ახალი სახელი იყოს იმ წრფის, რომელსაც ახლა განვსაზღვრავ. ეს იქნება x-ს დამატებული, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, x-ი ყოველთვის იმონაწილევებს ან ნებისმიერი ვექტორიდან ზემოთნაირი ყوانოს, ხო? x-ს დამატებული, რაღაც მუდმივა ჯერ, აი, როგორცs, აი აქ მაქვს მუდმივა. და ამ შემთხვევაში t-ს გამოვიყენებ, იმიტომ რომ ახლა ჩვენ რასაც ვაკეთებთ, არის წრფის პარამეტრიზაცია. და პარამეტრიზაციისაs t-ს იყენებენ ხოლმე სტანდარტად, ა და ჩვენც მივეჩვიოთ. t(r) სადაც t უნდა ეკუთვნოდეს ნამდვილ რიცხვთა სიმრავლეს. ესე იგი, აი ამით ჩვენ, აი ხო, განვმარტეთ Z-წრფე, იმიტომ რომ ნებისმიერი ვექტორი განმარტე აი ამ ნაწილით, ხო? ეს ხაზი არ არის საჭირო, მაგრამ აი ამ ნაწილით და შემდეგ ნებისმიერი ვექტორი დაუმატე X და ავედი ზემოთ. ესე იგი, Z-წრფე მოახერხე განმემარტა ამით. ეხლა შეგება კითხვა. რა შეჭirdება ეს ანუ ხო ვიცი რაღაც Y-ი, U-ის, MX + nah B-ს მაგალითად? და ამ გამოსახულებით და ასეთი მეშვიდე მერო კლაში მიღებული ცოდნით ხომ შემიძლია განმარტო ესენი და რატომ ვიყენება ასეთ რთულ შემო블릿 გზებს და ვიდეოს დასაწყისშიც როგორც თქვი ეს მუშაობს რაღაც კონკრეტულ შემთხვევაში მაგალითად როცა error-ში ვარ ხო როცა სიტყვაზე ვარ ძალიან მშვენივრად ვიყენებთ მაგრამ ახლა რაც გამოვიყვანეთ არის გაცილებით ზოგადი ანუ მაგალითად რა ცოდნაც გაქვთ მიღებული მაგიც სამ განზომილებაში რომ ისევ წრფე გან საზღუროთ აი უკვე ცოტა ეშმაკური რაღაცა არის. ანუ აი როგორ უნდა გავაკეთო, ხო? არსებული ცოდნით გაცილებით რთული ხდება ვიდრე იმით, რასაც ახლავს სწავლობთ და რასაც ამ ვიდეოს ბოლოს დავინახავთ კიდეც. მოდი ჯერ კიდევ ერთი მაგალითი გავარჩიოთ. ფაქტობრივად სამი განზომილება არ არის, ერთადერთი უფრო მაღალი განზომილება, небесmier განზომილება შეიძლება ამ მეთოდებით იმუშაო. ანუ n განზომილებას 17 განზომილებიანში მაგალითად, სადაც ეს მარტო ორ განზომილებაზე მორგებული მოხერხებული მეთოდი არის. მოდი ცოტა უკეთესი მაგალითი დავიჭიროთ კიდევ ერთხელ ამის ღირებულება. თქვათ გვაქვს ა ვექტორი რომელიც არის 2 1 და ბ ვექტორი რომელიც არის 0 3. ესე იგი 2 1 0 3. მოდი დავხატოთ ცוב ესე. ეს არის 2 1, მეცა ცოტა ცოტა უფრო სიზუსტეს შევეწდები. ეს არის 2 1. და აი ეს არის ნული სამი. კაი. ანუ ა ვექტორი აქ, ბ ვექტორი აქ. და ახლა მინდა განვსაზღვრო წრფე აი იმ იეოლოგიკით როგორც წეყან, რომელიც გამოიលის აი ამ ვექტორების ბოლოებზე. ესე იგი, უნდა ვცადო ახლა გავატარო ეს ნუ ცოტა ადეკვატურად. ცოტად კარგი არ გამოდის, მაგრამ არაუშავს. იდეა გასაგებია, რაც თავარი. Ну, it's to be. Ну, aločilo. Ну, ხო, მოგლე დიდია გასაგებია. მინდა რომ ისეთი წრფე განვსაზღვრო, რომელიც აი ამ ვექტორების ბოლოვებს ეხება. ახლა მოდი დაფიქრდეთ რა შეგვიძლია ვქნათ. Ну, პიროდ რიგში, ზემოთ რა გქონდა? ზემოთ ქონდა 1 ცალი ვექტორი და მე რე ამ მიმართულებითაც იყო ეს ვექტორი, მაგ მიმართულებით ყველა სხვა ვექტორი შემოვიყოთ. ანუ წრფე განვსაზღვროთ რეალურად იმ ვექტორით, რომელიც ამვე წრფეზე იდო, ხო? Аналогиურად მოდი მოვძებნოთ ისეთი ვექტორი რომელიც ამვე წრფეზე იქნება, ან მინიმუმ დახრილობა ექნება ამ წრფის, იმიტომ რომ თუ დახრილობა მაინც იგივე აქვს იმ ვექტორს რაც ამ წრფეს, მაშინ აი აქ რაღაცა ვექტორი მაქვს, რომელსაც იგივე დახრილობა აქვს რაც აი ამ ზედა თეთრ წრფეს და ზედა განსაზღვრეთ მშვენივრად ამით, ხო? ასე რომ გვ кое-ოფერა ეგეც. ეხლა წინა ვიდეოებს თუ ნახავთით, თუ გინახავთ უბრალოდ წინა ვიდეოები, მაშინ გეცოდინებათ რომ ან იმედია გახსოთ რომ B-ს -a, რომ დავწერო. ამისი შედეგი იქნება აი ეს ვექტორი. აი ესეთი ვექტორი. მიმართული აქეთ. ეს იქნება b - a. ანუ ეგეთი ვექტორი გქონა უკვე. ეხლა მოდი ამით ვახ, ხალხი გამიშრო. ამით განვსაზღვროთ რა იმე წრფე. მოდი ჯერ მოვიფიქროთ ეს რა ვექტორია. ნუ ეს ვექტორი ხა აქ კი დავხატე. მაგრამ რადგან წრფეების განსაზღვrawValue-ს გადასული ყველა ფერ სათავიდან ხატავ და ამიტომ ეს რომ დავთვალო რა იქნება b-s a -a s იქნება 0-2 3-1 ესე იგი -2 და 2 ანუ მოვა აი აქ კაი ესე იგი, ეს ვექტორი გავიგეთ რაც არის. ეხლა მე შემიძლია ამ ვექტორის მეშვეობით მთელი წრფეც განვსაზღვრო პრინციპში, ხო, იმიტომ რომ უბრალოდ იმ ლოგიკას გამოვიყენებ რაც აქამდე გამოვიყენე. ანუ პარამეტრიზაციას ვიზამ. ესე იგი, ეს რომ გავამრავლო მე ტ-ზე და მოვითხოვო რომ ტ იყოს ანუ ეკუთვნოდეს აი ამ სიმროლეს, ამ دوی რიცხთა სიმროლეს. машин ай стрипеука განსაზღვრული მაქვს აი ეს კიდე უკეთ ჩანს რამდენად იღუნება ეს და არ არის კარგი და ხატული ამ იმ დოში ეს უნდა მიდიოდეს ცოტა პროაკეთს და ეს ეს სერვერカム ეს მოვაშოროთ ოჰ კარგი ახლა ეს არის აი ეს ფიტელი წფე მაგრამ ლურჯზე რომ მოვხტე, როგორც ზედა შემთხვევაში გამოვიყენე x, ახლა აქაც მინდა რომ გამოვიყენო r. და ამისთვის ორი r-ი მაქვს, თodatაკვიrdებით. ერთი ვარიანტი არის რომ b დაუმატო, მეკ დაუმატო b და რეალურად ეს იქნება ჩემი l. და მაშინ მოვხტები ზემოთ, ხო? აი მარტივად შეგვიძლია ვაჩვენოთ რომ აი ამ ვექტორიდან პირდაპირ b-თი აღმოჩნდება ჩემს სასურველ წфеზე. ან l-ის მეორე ვარიანტი, l-ის მეორე ვარიანტი. икнеба ром 100 оната ავიღო და მაგას დაუმატო იგივე გამოსახულება ამიტომ მოდი მაგას უბრალოდ დავაკოპირებ რადგან იგივე წერია ესე ჯობს კარგი ესე იგი ორი ვარიანტი რომელიც განსაზღვრავს აი იმ ზედა წფეს მაგრამ ეხლა მე მინდა რომ ცოტა უფრო ნათელი ჩანაწერი მქონდეს ეს რა არის ამიტომ ვერ ხვდები ანუ კარგად არ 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 ჩანს ეს კუץ იკნებ მინდა ისე გავაკეთო რომ ვიღაცას რომ ეს ინსტრუქცია მიუწერე დახაზოს პირდაპირ ის წფე ამით რა უნდა გაიგოს მოდი ჯერ 9x-ის მარჯვად დავწეროთ ესე იგი L არის და 9x-ის მარჯვად გulismo ამავე სტილის ჩანაწერი L არის თქვათ B-ავირჩიოთ ხო მაშინ შესაბამის ფერსაც ავირჩევ B-იყო 03 ესე იგი 03 03 ამას დამატებული Tger დაც მივიღეთ ამათი ხoaობა -22 -22 და ანალოგიურად აქ დავწეროთ რომ ტ ეგუთნის ნამდვილ რიცხთა სიმრავლეს კარგი ეხლა თქვაც მინდა რომ x-ების და y-ების ენაზეც გავიგო რა არის, იმიტომ რომ კი, हां, გასაგებია რომ ეს ესე ჩავწერე, მაგრამ იქნება მიუწვეველი ვარ და მინდა რომ კარგად მესმოდეს x-ების და y-ების ენაზე გადაწერა როგორ შეიძლება. თუ წარმოვედგენთ რომ ჩვეულებრივად x და y იყავს აკ ხერძები, მაშინ ვიცით რომ აი ეს z და კომპონენტები შეიცავენ ინფორმაციას x კოორდინატაზე და ქვედა კომპონენტები გაგიკვირდებათ და y კოორდინატაზე. და თვითონ ეს l-იც სამდურაში რა არის ხო, თვითონ ეგ იელიც არის უბრალოდ რაღაცა ვექტორი, რასაც მივიღებ, ანუ l იური შეიძლება დავარქვა მას მე ექნება რაღაცა l1 და l2, რაც საბოლოოდ გამომივა და პირდაპირ შემეძლდა თქვა რომ ეს l1 იქნება x კოორდინატი, l2 იქნება y კოორდინატი და შემეძლო დავწერო რა სუდრის x? -i. x იქნება აი ზემოდან აღებული ინფორმაცია z და კომპონენტებიდან, ანუ 0-ს დამატებული -2t და y იქნება y იქნება 3-ს დამატებული 2t. ანუ ცოტა უფრო ლამაზად რომ დავწეროთ ესენი, x-ი გამოგვივიდა -2t да y-и გამოგვივიდა y-и გამოგვივიდა 2t + 3. А если когда вот параметризованный сахит мивигаетс црфе, это сколько упорно натснобья, ха? Исё, ძალიან ზოგადი იყო ეს, მაგრამ გამოჩნდება, აი ამის შემდეგ ახლა მაგალითადს გავაკეთებ, მანდ გამოჩნდება, რამდენად მოსახერხებელი არის ასეთი цодნა. და ეს მეთოდების გამოყენება. მოდი წარმოვიდგინოთ ასეთი ამოცანა. გვაქვს ორი ვექტორი. ერთი არის p1 ვექტორი, რომლის კომპონენტებია -1 2 და 7 მიხვით ალბათ ესე იგი რომ r3-ში ვართ და p2 რომლის კომპონენტებია 0 3 4 ვართ r3-ში და იგივე ამოცანაა ზუსტად მაქვს ორი ვექტორი და მათ ბოლობებსე გამავალი წრფე მინდა ვიპოვო. ანუ სივრცეში ვართ ახლა უკვე სამგანზომილებაში ვართ და მანდ გადის ხაზი სადღაც. აი ახლა როგორ უნდა ვიპოვოთ ეს? ზუსტად ისე როგორც ვიპოვეთ წინა შემთხვევაში, როცა ორი განზომილება გვქონდა. დაუწერეთ L არის. ავირჩიოთ ერთ-ერთი მათგანი, ვთქვათ პირველი ვექტორი P1s, P1 ვექტორს დამატებული Tjer ამ ვექტორების სხვაობა P1s - P2 სადაც ე გვინდა რომ იყოს ნამდვილი რიცხვი. ანუ ისე ers-თან არაფერი კავშირი აქვს, თალკე ვობნევით რომ ნამდვილი რიცხვი გვინდა იყოს, ანუ ers გვინდა რომ ეკუთვნოდეს. ეხლა თუ დავთვლით p1 - p2-ს რა იქნება? p1 p1 არის -1-ია პირველი კომპონენტი, ამიტომ დამრჩება -1, 2-ს -3 ისა -1, 7-ს -4 3. ეხლა ეს დავწეროთ ცხადის სახით. ე 1 არის. უბრალოდ გადმოვიტანოთ რაც რაც არის პ1, ხო? -1, 2 და 7 და ამას უნდა დაუმატოთ. მას უნდა დაუმატოთ ტ ჯერ, აი აქ რაც მივიღეთ, აქ რა მივიღეთ? -1, -1 და 3. და დაახ XOR-ს. აა, არა. აი, კიდე აქ უნდა მოვიწყდა. და ისევ აქაც ტ უნდა ეკუთვნოდეს ნამდვილ რიცხვთა სიმრავლეს. კარგი, ახლა მივიღეთ რაღაცა ისე სიმრავლე ენაზე და თუ მინდა ახლა რომ უფრო თვალად ჩანდეს რა, მივიღე შემიძლია x y z ენაზე გადმოწერო. მაშინ ვიცი რომ x იქნება ეს ზედა კომპონენტებიდან აღებული ინფორმაცია, ანუ -1-ს დამატებული -1t y-ი იქნება, ნუ აღარ გავუ უფრო აღარ გავალამაზებ როგორც არის ეწეროს ხო? y-ი იქნება სწორედ თვითონ 2-ს დამატებული ისევ -1t -3t. და z იქნება z იქნება 7-ს დამატებული 3j t. და ახლა ეს რაც მივიღეთ, შეიძლება ვიფიქროთ რომ ა ხო ახლა ეს რადგან პარამეტრიზებულია, კი, მაგრამ შეიძლება ჩავშვა რაღაცე ერთმანეთში და მივიღებ ჩოვლაბრივი წრფის განტოლებას. არა, სიმდურში არ არის ეგრე. სიმდურში ոչ თ 3 განზომილებაში ხარ? პარამეტრიზაციით შეიძლება გავაკეთოთ წარმოადგენინო მხოლოდ წრფე. ანუ 3-an ზემოთაც ანუ შეიძლება ორგანზომილებიაში არომ კარგად ვართ და აი ამ მაღალ განზომილებებში უკვე პარამეტრიზება გვჭირდება. ანუ რომ კონდს რაღაცა x დამატებული, y დამატებული, z, u, r-ის რაღაცა გამოდმევას, ეს საერთოდ არ შეიძლება შესაბამება წრფეს. ეს წრფე r არის. არა წრფე. ამას მომავალში გავარჩევთ. ასე რომ რაღაცა გავაკეთეთ ამ წამს, ამავე ვიდეოში მიღებულიც აღვნიშნეთ, რაც შეიძლება ძალიან რთული ყופილიყო. ამ ვიდეოს ნახوامდე თუ არ იცოდით ეს მეთოდები, ხო? სამ განზომილებაში, ანუ სივრცეში, ანუ რომ წარმოვიდგინოთ რომ აქ მესამე, მოდი იგივე ფერსაც კი ავიღებ, რომ ცოტა ზუსტი იყოს, რომ მიდიოდეს აქეთ ზელღერძი და აქეთაც მოდიოდეს ზელღერძი და აი აქ სადღაც რომ გადიოდეს ასე წრფე, სადღაც ჰაერში ან ასე გამოდიოდეს ან არ ვიცი, ანუ სივრცეში. აი, განსაზღვროთ ახლა ჩვენ ძალიან მარტივად წრფივი ალგებრის მეშვეობით.